უნდა ეს ვინმეს აქ თუ იქ ხვდება ამას ვინმე აქ თუ სხვაგან ყოფნის ჩქუა თუ გონება თუ კალკულაციის უნარი ვინმეს კალკულაცია ალბათ სწორი სიტყვა მაგალითად კობახიძეს ხვებს და ხვებს დინარაძეს ამას გადაწყვეტი მნიშვნელობა არ ან ნაკლებად აქვს კი ვახსენებ კობახიძეს როგორც ერთ სახეს ამ ხელისუფლებისა თუმცა მის ნაცვლად აქ ირკვიგილეთ შემიძლია ჩავსვა სხვა ნებისმიერი პრაქტიკა ივანიშვილი დაწყებული რასაკვირველია პირველ რიგში ივანიშვილი უნდა ვახსენო და არა კობახიძე და არ ვიცი პირობითად ყაველაშვილი და სრულებული დამთავრებული მოკლედ უკრაინისათვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ხვდებიან თუ არა პატივცემული ვაჟბატონები თავარს ბატონები თავარს ის რომ იმას რომ უკრაინა უსათუოდ გამოიმარჯვებს წელს თუ არა გაიზარდ მათ გარეშე გამოიმარჯვებს ესე შემიძლია თქვა მათი სხვა სურვილებისაგან დამოუკიდებლად სურვილებისაგან დამოუკიდებლად გამოიმარჯვებს მაგრამ ეს ანუ მათი მსოფლხედვა სამხაროს აღქმა ზოგადად წარმოდგენები ომზე და არა მხოლოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის საქმე ისაა რომ როცა უკრაინაში კიევში ხარკოვში დონეცკში სევასტოპოლში ოდესაში გამარჯვების ხიჟინას დაცემენ და ყველგან დაფრიალდება ეს ორფერა უკრაინული დროშა როცა მარიუპოლში დაბრუნდებიან აზოვის ბატალიონის ბიჭები როცა დაიწყება თქვათ უკრაინის აღდგენის პროცესი როცა ანцоცხალი აღარ იქნება უკვე მეათე თუ მეთხუთე ხსენებული პუტინი ან თუ იქნება ეცდება იგი ეგდება ესე ვიტყვი განშასჯელის სკამზე როცა რუსეთს ეყოლება ახალი ლიდერი რომელიც ფორმალურად მაინც იქნება ანტიპუტინი არ იქნება მაგრამ ფორმალურად იქნება ასე შემიძლია თქვა როცა კალთა თუ კოლგა ევროპის კავშირისა და ნატოსი გადაეფარება უკრაინას და მასთან ერთად მოლდოვას ჩვენ აიმ ახალი რეალობის რეალობას მზადყოფები უნდა დავუხვდეთ ან შევხვდეთ წესით ესე უნდა იყოს და ჩვენს უნდა ვიყვიროთ რომ აი ეს კალბატონი როგორც ბატონმა სანდრომ ბძანა ყვირო და აქნევდა რა დროშას ხო შეიძლება ესე ხმას არ გამოსცემდა მაგრამ ეს იყო კივილი ისტორიაში ესე შემიძლია ვთქვა რომ ჩვენ ვიმსახურებთ ევროკავშირში ჩვენ და ვთქვათ ვიყვიროთ რომ ხელისუფლება კი არ გევივარგა კი იყო არის გარეთ მხდალი და შინძლიერი გვარბევს რა მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ ნამდვილად ვიმსახურებთ აი ამ დაჭრილი ტორტიდან ესე ვიტყვი ერთ პატარა კი არა მსუხენა ჭერს რომელიც დაიდება მაგიდაზე იმ ტორტიდან ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ დასავლეთში და ვინ ვართ ჩვენ კვლავ ვიმეორებ თუ ღმერთმა ნუკნას და ოცნება იქნება სათავეში მაშინ ჩვენ შორის შუა უზის დიდი ზღვარი ანუ ჩვენსა და ოცნება შორის ისედაც უზის მაგრამ მე და მე ხო ესე იქნება მდიდარი სხვადასხვა ნაპირებზე ვიქნებით ვართ და მე უფრო ვიქნებით ეს ფაქტია ჩვენ და ხელისუფლება თუ ხელისუფლებას არ ერქმევა ქართული ოცნება მაშინ შედარებით იოლი იქნება ჩვენი სიმართლეების დასაბუთება და კიდევ ამავე კონტექსტში უნდა ვიცოდეთ ერთი და ძიმე და მთავარი ამბავი რუსეთი კი დასუსტდება მაგრამ ის დასუსტებულიც კი ოდნავ მოფერიანდება თუ არა გამარჯვებულ დასავლეთს შესაძლოა სთხოვოს მან დაახლოებით ასე ერთი ესეთი ზღაპარია ხო გახსოვთ ერთი ბარტყი გადმომიგდე ბელარუსის ბარტყის გარდა და დავიშალოთ სოცნების ხელში ჩვენ ეს ბარტყი ანუ გასაცვლელი მონეტა შეიძლება მართლაც ვიყოთ ამიტომ ეს ამასთან დაკავშირებითაც უნდა ვიყოთ ფხიზდათ იმიტომ კი არა რომ დასავლეთი არ იბრძვის ჩვენთვის ან დასავლეთისთვის ვირფასები არა ვართ ვართ არამედ იმიტომ რომ ჯერ ერთი ხანდახან დასავლეთი ცდება და მეორეც დასავლეთი მხრება შეჩილი უკვე კითხულობს დღესაც და მომავალშიც იკითხავს კი მაგრამ სად იყავით აქამდე და აი თუ კობახიძია თქვენი ხელისუფალი მაშინ გაგვიჭირდება თქვენი დაცვაო და ამაში გარკვეულწილად მართალიც იქნება დასავლეთი ეს ფაქტია ცხადია ცუდია თოკობახიზე არის ჩვენი მართველი დღეს უკვე ცუდია და მომავალში ეს კიდე უფრო ცუდი იქნება
და არც უნდა აგვირჩია ის და მომავალში მით უფრო უნდა არ უნდა ავირჩიოთ, ანუ გადავირჩიოთ, კი არა უნდა მოვიშოროთ, ესე ვიტყვი. თუცა რატომ მხოლოდ გობახიძე, ესეც კითხვაა ხო? და ბოლოს სიტყვა უყურეთ, ეხლა რას ვიტყვი, გაიაზრეთ, გაისიგრძეგანეთ, აღშფოთდით, ანერვიულდით და ასე შემდეგ. კიევში ჩასული ნატოს გენერალური მდივანი სტოლტენბერგი ამბობს შემდეგს. ნატოს წევრი ყველა ქვეყანა შეთანხმდა, რომ უკრაინა უნდა გახდეს ნატოს წევრი. ამ წინადადებაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ორი სიტყვა. სიტყვა ყველა, ყველა შეთანხმდა და სიტყვა შეთანხმდა, როგორც აღვნიშნე. აი ახლა მე ვუბრუნდები სწორედ ამ კონტექსტში ბატონ სანდრო ბარამიძეს და ვეკითხები ასე. ისე რომ მოხდეს ბატონ სანდრო, რომ თეთრი შური არსებობს ალბათ, არსებობს, რომ უკრაინა მიიპატიჟონ ივლისის თვეში 11-12-ში ვილნიუსში სამიტი და საქართველო დარჩეს თამაშ გარე მდგომარეობაში, რა ემოცია უნდა გქონდეს ამ შემთხვევაში და გაბრაზების რა ხარისხი უნდა გქონდეს და რა უნდა ვქნათ? უნდა გაუბრაზდეთ რა საკურველია, მაგრამ ეს თამაშ გარე მდგომარეობა დიდხანს არ გასტანს, ეგ არის გამორიცხული ამბავი. აქ უბრალოდ საქართველოს ისეთი მდებარეობა აქვს, მათ შორის შავ ზღვასთან მიმართებით და არა მხოლოდ კასპიიდან შავ ზღვამდე. დერეფანს გულისხმობ. დერეფანს გულისხმობ. ისეთი მდებარეობა აქვს, რომ აქ გამორიცხულია, რომ ჩვენ ძალიან ჩვენი თამაშ გარე მდგომარეობა ძალიან დიდხანს გაგრძელდეს. თუმცა გაბრაზება გვჭირდება რა საკურველია და ისეთი გაბრაზება უნდა ვაჩვენოთ, როგორც გვიჩვენები ამ ბოლო წლის განმავლობაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სანდრო ბარამიძე, იყო ჩემი სტუმარი. რუბეს იმადლობა, მე ერთი გვიდ გემშვიდობებით და მე მოგიწოდებთ მეთქი, გაბრაზდით, კონსტიტუციის ფარგლებში ცხადია, გაბრაზდით და გააპროტესტეთ, გასაპროტესტებელი სულ სამზარეულოშიც, უბანშიც, ქუჩაზეც, ქალაქშიც, ქვეყანაშიც. და ამით ეს იქნება ერთ-ერთი გზა იმისა, რომ ჩვენ გავაღწიოთ იმ საშინელებას, რომელსაც პოსტსაბჭოთა, მაგრამ ძალიან ბოროტი რუსეთი, რუსული სივრცე. Yeah.